საერთოდ თოთ მაშინ გევარ თასე. იმიტომ ძალიან მაგრამ მოდიწყალე. თუ 20 დღეს მაშინ აი ამ დღეში ვარ, რამდენი ხანია ეს უკვე. ყოველი გაწვიმებისას ციცინო დიასამიძის საცხოვრებელ სახლში წყალი შედის. კედლებიდან ბათქაში ცვივა და ზიანდა იატაკიც. ნესტის გამო ოთახში უსიამოვნო სუნია. ამბობს, რომ პრობლემის შესახებ შესაბამისი უწყებები ინფორმირებულია, თუმცა საკითხი დღემდე არ გადაიჭრა. მე ვცხოვრობ პირველ სართულზე. წარმოიდგენთ, ახლა ეს მთელი 10 სართული მოდის წყალი და პირველ სართულამდე რო ჩამოვიდა. აი ამ დღეში ვარ, ყველა წუთში უნდა ავწვიო, ავწურო და გადავასხა ეს წყლები. თამარის დასახლებაში ეკომიგრანტებისთვის განკუთვნილი კორპუსის რამდენიმე ბინაში წყალი ერთ წელზე მეტია, რაც შედის. მობინადრეები პრობლემას პოლიეთილენის პარკებითა და ჭურჭლის გამოყენებით უმკლავდებიან. მათი ვარაუდით, კორპუსის სახურავი დიდთოვლობის დროს დაზიანდა, საიდანაც წყალი ჟონავს. უკვე რამდენი ხანია ჩემს ბინაში ჩამოდის წყალი და ვედროები ვდგავარ, მთელი ღამე გადავაქცევ, გადმოვაქცევ ესია და მთლიანად დაზარალდა კედელი. ალბათ ყრიშიდანაა ჩამოსული და ამიტომ სხვებს თუ რემონტი მიცეს და გაურომენტეს ბინები, ჩვენს გაგვიკეთონ და მოგვაქცევ ყურადღება. ეკომიგრანტების პრობლემებს დღეს ადგილზე თავისუფალი დემოკრატები გაეცნენ. ისინი რეგიონის მთავრობას ყურადღებობაში სდებენ ბრალს. ოპოზიცია მშენებლობისას დაშობულ შეცდომებზე ამახვილებს ყურადღებას და შესაბამის უწყებას ხარვეზების გამოსწორებისკენ მოუწოდებს. უხარისხოდ შესრულებული სამუშაოებია, საგარანტიო პერიოდი უკვე გასულია, თავის დროზე სტეხიამაც დააზიანა სახურავი. თქვენ წარმოვიდგინეთ, 9 სართულიანი კორპუსიდან პირველ სართულზე ჩამოდის წყალი. რა მდგომარეობაშია ეს ხალხი? არის გარემონტა ამ ხალხმა. სოციალურად დაუცველი ხალხი ცხოვრობს და გარემონტა და ეს რემონტი არ კიდევ თავიდან გასაკეთებელი. გარდა ამისა, საცხოვრებელი კორპუსის სარდაფში წყალი გროვდება, სადაც ადგილობრივ და ინფორმაციით მღრღნელები მომრავდნენ. სარდაფი ნაგავს აყრელად აქცეული. თემაზე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში მხოლოდ წერილობითი განმარტება გაკეთდა, სადაც წერია, რომ უახლოეს დღეებში აიპი ბათუმის კორპუსი სახლის სახურავს შეაკეთებს.